მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა თქვენთვის და გაიშლება ტარო რაიდერ ვეითის კლასიკური ტარო, აი ოღონდ აი ასეთი წრიული ტარო. ეს უფრო მეტის მთქმელია, ვიდრე ჩვეულებრივი სტანდარტული ოთხკუთხედი ტარო. რამდენადაც გვიჩვენებს კონკრეტული მოვლენა, კონკრეტული ჩანაფიქრი, რამდენად შორს არის თქვენგან, ან რამდენად ახლოს არის თქვენგან, გესმით, აი რაღაცა ესეთი ისინი. ესე იგი, დღეს ჩვენ გავშლით, თქვენთვის გავშლი ამ წრიულ ტაროს ასეთ თემაზე. როგორი ბედნიერება მოდის თქვენთან, რაზედაც ჯერ წარმოდგენაც არ გაქვთ. ნახოთ. როგორი ბედნიერება ჩანს თქვენთვის, თქვენ რომ არიცით ჯერ ისეთი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. როგორ ხედავთ თქვენ ახლა, ნახოთ, თქვენს ფიქრებთან ერთად, როგორ ხედავთ? თქვენს ფიქრებთან ერთად, ძალიან დათრგუნული, ძალიან ფიქრიანი ხართ, რომ მეტი რომ არ შეიძლება, ძალიან გულდაწყვეტილი ხართ, რა იქნება, როგორ იქნება, თითქოს ხელი გაქვთ ჩაქნეული მომავალზე, და ეს ძალიან ცუდია სხვათა შორის. ცხოვრება გრძელდება, რაც არ უნდა მოხდეს. ჩვენ ხო ცოცხლები ვართ, ხო? ჩვენზეა დამოკიდებული. წარსული მოხდა, მოხდა. დაუშვათ ვერაფერი ვერ შევცვალეთ, მაგრამ მომავალი ხო ჩვენს ხელშია. ჩვენს ხელშია მომავალი. თქვენი ფიქრები, თქვენი სულიერი მდგომარეობა ჩანს აქ. რაღაცაზე გულის წყვეტა. აბა ვნახოთ, ცოტა ოდნავ გადავხედოთ თქვენ წარსულს. რა არის ეს? რა წარსული იყო? რატომ ხართ ასე დათრგუნული? რატომ ხართ ასე დათრგუნული და ასე ცევდაში ვნახოთ რატო ხართ? აბა ვნახოთ. ნახოთ თქვენი წარსული. ესე, აი ესე ამოვადრიალებ. აი ესე. აი ესე. თქვენი წარსული, კი ბატონო, ჩანს ფიქრიანი, ცოტა არ იყოს გზიდან აცდენილი. გზიდან აცდენილი და ენერგეტიკულმა ქანქარებმა მშვენივრად კარგად მიაღწიეს თავიანთ ჩანაფიქრს თქვენთან მიმართებაში. ანკესზე მშვენივრად კარგად წამოგაგოთ და თავის მიმართულებით გაგაქროლათ. ანუ გაგიშიფრავთ ახლა რაც ვთქვი. ენერგეტიკული ქანქარები, რომელსაც ვეძახით ჩვენ, დემონებს. წარსულში ჩანს აი ესეთი დემონი და ჩანს დიდი სიყვარული, რომელმაც დაგახვიათ თაობრო და სხვათაშორის დამოკიდებული გახდით თქვენ ამ გრძნობაზე. დამოკიდებული. როგორც აი ნარკოტიკზე შეიძლება იყოს დამოკიდებული ადამიანი, ან ალკოჰოლზე. აი ესეთი დამოკიდებულება. ვნახოთ თქვენი გრძნობები ამასთან დაკავშირებით. ნახოთ თქვენი გრძნობები ამასთან დაკავშირებით. მოკლედ ძალიან ისეთ გრძნობები გადაგივლიათ თქვენ. ამას შეხედეთ უკუღმა, ამოტრიალებული. ესე კი არ არის, არამედ ესია. საერთოდ აი თქვენი გონება, თქვენი აზროვნება ყველაფერი ყირაზე დგას. არასწორი ფიქრები, არასწორი აზრები, არასწორი ნაბიჯები. არასწორი ნაბიჯები, რომელიც გადაგიდგიათ წარსულში. ფაქტიურად მთლიანად გლობალურად აცდენილი ხართ თქვენი გზიდან. და გადახვეული გაქვთ. გადახვეული გაქვთ თქვენი გზიდან. სხვა გზით მიდი ხართ. ეხლაც, ეხლაც. მაგრამ ეხლა ნახეთ რა ხდება. ეხლა თქვენ გაჩერებული ხართ, იმიტომ რომ თქვენ გაგაჩერათ აი ამ რაღაცა განსაცდელმა. ამ სევდამ, ამ დარდმა, რაც მოხდა. ეხლა უკვე ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ახალი პერიოდი და თქვენ უნდა მოახდინოთ გადაფასება, უნდა მოახდინოთ. უნდა ჩაუღრმავდეთ აი ამ მოვლენას, რაც მოხდა თქვენ ცხოვრებაში. უნდა შეიცნოთ საკუთარი საქციელი, საკუთარი თავი და ის სიტუაცია, რა სიტუაციაშიც თქვენ აღმოჩნდით. წარსულში, უახლოვეს წარსულში, რამაც მოგიტანათ აი ეს სევდა. ეს სევდა თქვენ როგორც შედეგი, აი ესე მიიღეთ, აი ამ რაღაცა მოვლენიდან, ამ რაღაცა სცენარიდან, რაც გამოგიგზავნა თქვენ სამყარომ. აბა ვნახოთ ახლა ჩვენ. მე მაინტერესებს თქვენი ახლანდელი იმედი. იმედი და რწმენა. როგორ მდგომარეობაშია ვნახოთ.
ნახოთ, არ მინდა რომ უიმედობა იყოს, მე მინდა რომ იმედიანობა იყოს, არც მენა იყოს. ნახოთ, აბა. აბა შევხედოთ. რა თქმა უნდა. უიმედობა. უიმედობა სწორედ ამაზე ვამბობ. ამაზე ვსაუბრობ. ესე კი არ არის, არამედ ესე. თქვენ არაფრის ხალისი არ გაქვთ ახლა. თქვენ გონიათ რომ ცხოვრება ჩამოიშალა, ცხოვრება დამთავრდა და ასე შემდეგ. ჩემო კარგო. რატო დამთავრდა, როცა თქვენ ხართ ცოცხალი, არსებობთ ხო? ღმერთმა ჩათვალა ასე საჭიროთ, რომ თქვენ რაღაცა განსაცდელი, რაღაცა გამოცდა მიგეღოთ, რაღაცა გაკვეთილი გაგევლოთ ცხოვრებისეული, თქვენ ეს გაკვეთილი უნდა გამოიყენოთ სათქვენოდ. თქვენი კეთილდღეობისთვის, რომ თქვენ სულიერად, მენტალურად გაიზარდოთ. სულიერად გაიზარდოთ, გესმით? იმიტომ რომ ყველა კარგად იყოს ჩვენი ახლობლები და ჩვენი საყვარელი ადამიანები კარგად იყვნენ ყველანი და ღმერთმა ვიცოცხლოს ყველა და მათთან ერთად ჩვენც გავიხაროთ. მაგრამ დანარჩენი არაფერი არ ღირს სანერვიულოდ. არაფერი. მოიწმინდეთ ცრემლები, დაწყნარდით, დამშვიდდით, გაიღიმეთ და განაგრძეთ გზა. რას ამბობთ? და ყოველი დილა უნდა გაიღვიძოთ ღიმილით და ღმერთს მადლობა უნდა უთხრათ. ღმერთო, დიდი მადლობა ამ ახალი ლამაზი დღისთვის. შეხედეთ ცას, შეხედეთ მცენარეებს, ხეებს. დატკბით ბუნებით, დატკბით იმით, რომ ცოცხალი ხართ. და თუნდაც დატკბით იმით, რომ გადაიარეთ აი ეს რაღაცა განსაცდელი და თქვენ მაინც ხართ ცოცხალი. დიახაც სხვების ჯიბრზე. რატომაც არა. ნახოთ, აბა, თქვენი ჩანაფიქრი. არ არსებობს ახლა ადამიანი, რომ ჩანაფიქრი არ ქონდეს მიუხედავად მაგ თქვენი აი რა რაღაცა ფიქრებისა, ხო? რაღაცა ჩანაფიქრი მაინც უნდა ქონდეთ. ასე ყველაფერი არ მთავრდება, ასე არ ხდება. იმიტომ რომ ერთი კარები თუ დაიხურება, მეორეს გვიხსნის სამყარო. აუცილებლად მეორეს გვიხსნის, შეიძლება მეორე, მესამე გაიხსნას. აი ასე. შანსებს გვაძლევს, რომ განაგრძე გზა. იმიტომ რომ თქვენი განსაცდელი, რაც გაიარეთ, უფრო ფართო მასშტაბიანად ხედავთ მერე ყველაფერს. უფრო ფრთხილი ხართ, უფრო გაფრთხილებული ხართ და ასე შემდეგ. თქვენი ნაბიჯები იქნება უფრო ჭკვიანური ამის მერე, ვიდრე ადრე იყო. ნახოთ ახლა თქვენი ჩანაფიქრი და თქვენი მომავალი. თქვენი მდგომარეობა ჩანს აქ. ნახეთ. თქვენი მდგომარეობა ჩანს ახლანდელი. არის ჩანაფიქრი, კი ბატონო, არის ჩანაფიქრი, რომ თქვენ ფიქრობთ, როდის გაგივლით ეს, როგორ გამოხვალთ ამ სიტუაციიდან და რა იქნება შემდეგ. და რა იქნება შემდეგ? შეკითხვაც ასეთია. რა იქნება შემდეგ? ნახოთ. რა იქნება შემდეგ? აი მაგალითად 2022 წლის ბოლოს რა იქნება თქვენს ცხოვრებაში? ზოგადად, მე არ ვაკონკრეტებ ახლა პირადი იქნება ეს, კარიერა იქნება თუ რა იქნება. ზოგადად 2022 წლის ბოლოს თქვენი განწყობა მაინტერესებს. თქვენი განწყობა. ო, ეს უკვე კარგია. ეს უკვე კარგია. თქვენ იწყებთ უკვე ფიქს, უკვე იწყებთ აქტივობას და სხვათა შორის არის აქ მიზნის მიღწევები, მაგრამ უბრალოდ უნდა გადადგათ ფეხი და ყველაფერი წინ არის თქვენს წინ. განაგრძეთ გზა, ნაბიჯები გადადგით. ნუ იკავებთ თავს, ნუ იკავებთ. თქვენ ხართ ცოცხალი ადამიანი, ცოცხალი არსება, სულიერი და თქვენს ხელთ არის მომავალი. გონივრულად იაზროვნეთ და სწორი ნაბიჯები გადადგით. აი ეს აქ დავდოთ და ვნახოთ ახლა თქვენი გადადგმული ნაბიჯი მომავალში. თქვენი გადადგმული ნაბიჯი. ნახეთ აქ რა ჩანს. აი განსაცდელით მიღებული დიდი ცოდნა. ან შეიძლება, ну, რაღაცა ისწავლოთ, რაღაცა სასწავლო რაღაცა კურსია, ან შეიძლება ეს განსაცდელი ჩანს, რომელზედაც თქვენ რაღაცა ისწავლეთ, ძალიან მნიშვნელოვანი, შეიძლება ესეც იყოს. უკვე ხართ თქვენ გამდიდრებული, აი ამ ცოდნით, ამ სამყაროს მიერ გაკვეთილით. მშვენიერი. და ვნახოთ, როგორ გამოიყენებთ თქვენ ამ ცოდნას მომავალში, როგორ გამოიყენებთ, რა კარგია. ამას შეხედეთ, მომავლიდან მოდის, აი ესე იყო გადახრილი მარჩნივ, მომავლიდან მოდის სიხარული დიდი, დიდი სიხარული, მაგრამ მე ვერ ვიტყვი, რომ ეს არის ერთ კვირაში, ორ კვირაში. ჩვენ დავსვით ასე შეკითხვა, 2022 წლის ბოლოსთვის თქვენ ხედავთ და
არო რაიდერ ვეითი, აი ასე. სამი თასი, ეს ნიშნავს რაღაცის დაწყება. უკვე ნაყოფი, რაღაცა პირველი ნიშნები რო ჩანს. პირველი ნიშნები ჩანს უკვე. აი ამ რაღაცა ბედნიერების, შეიძლება დღეს და ხვალ არა, მაგრამ მალე შეამჩნევთ. ეს გამოდარება, ხასიათის გამოსწორება, გაიღიმებთ კიდევაც და ყველაფერი. დრო ყველაფრის მკურნალია, ყველაფრის. ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს ბედნიერება და ნაბიჯები, რომელი ნაბიჯებითაც შეადგამთ აი ამ ბედნიერებაში. რას მოგიტანთ? დედა და ამოვიდა ნახეთ მარჯვნივ, ესეც გადახრილი მოდის, აი ერთდროულად მოდის ბედნიერება და აი ეს. შეხედეთ? ეხლა ვე გაჩვენებთ. მე ხომ აგიხსენით მარჯვნივ რომ არის გადახრილი აი ეს არგანი. წრიული დაროა ეს. მარჯვნივ ნიშნავს რომ მოდის თქვენკენ. გიახლოვდებათ. გიახლოვდებათ აი ეს. სიყვარული, პარტნიორი, ძალიან ძალიან კარგი, შემდგარი პიროვნება, ჭკვიანი პიროვნება, რომელიც თქვენი ერთგული იქნება და თავს გაგრძნობინებთ როგორც ბედნიერი ქალი, აი ისე. ისე იგრძნობთ თავს. რა თქმა უნდა, ეს გაშლა არის ქალბატონებისთვის. მე მამაკაცები მეკითხებიან ჩვენც ვართო. Ну, ეს არის ქალბატონისთვის, აი ამოვიდა აქ. შემდეგ. Ну, პრინციპში აღარც არის საჭირო რომ გავშალო. აღარც არის საჭირო რომ გავშალო იმდენად კარგი ინფორმაცია. 2023 წელს როგორ ხედავს, მოდით. გადასარევი. გადასარევი. მოიაზრება ეს ურთიერთობა ძალიან სერიოზულ ურთიერთობად. თქვენ ცხოვრებაში იქნება დიდი ტრანსფორმაცია და დიდი ცვლილებები. ამ ბედნიერებასთან ერთად მოდის ბედნიერებასთან ერთად ამას შეხედეთ დაოჯახება, ფინანსური გამარჯვება, ტუზის მონეტები. შეხედეთ რა ძვირფასი ინფორმაცია მოდის თქვენთვის. ქალბატონებო. ეხლა ვიცი მამაკაცებსაც მოუნდებათ ესეთ ინფორმაცია. მოკლედ ეხლა ეს გაშლა ეხებათ უფრო ქალბატონებს, იმიტომ რომ აქ ამოვიდა რაღაც ისეთი ინფორმაცია. უფრო ქალბატონებს, რომლებიც არიან დღეს ამ ეტაპზე დაფიქრებულები და სტრესულ მდგომარეობაში, რაც გადახდათ ახლო წარსულში. მიატოვეთ ეხლა ეს წარსული, იმიტომ რომ თქვენ ძალიან ლამაზი ბედნიერება აგელოდებათ მომავალში. მოიწმინდეთ თვალები, გაიღიმეთ ყოველი დილა. უნდა იყოს ღიმილით დაწყებული, ყოველი დილა უნდა იყოს პოზიტივით დაწყებული. აფირმაციები წარმოთქვით დღეში რამდენჯერმე, რომ სამყარო სწორ არ, სამყარო ზრუნავს ჩემზე, რაც ხდება ჩემს ცხოვრებაში, ყველაფერი ჩემს სასიკეთოდ ხდება. რა თქმა უნდა, თქვენ სასიკეთოდ ხდება ყველაფერი. აი ისიც კი, რაც მოხდა თქვენს წარსულში, ესეც თქვენ სასიკეთოდ მოხდა, რომ თქვენ რაღაცას მიმხვდარიყავით. იმიტომ რომ განსაცდელი ჩვენ ყოველთვის მიგვანიშნებს ჩვენ სუსტ მხარეებზე და ჩვენ უნდა დავუფიქრდეთ ამას, ჩვენ უნდა ჩავუღრმავდეთ ამას, რა სუსტი მხარეა ასეთი, რომ მე ადრე ვერ შევამჩნევი, მაგრამ თქვენ ვერ ამჩნევდით, აი განსაცდელმა კი შეგამჩნევინათ აი ეს სუსტი მხარე და მიგანიშნათ, რომ ეს არის შენი სისუსტე. ამაში ძალიან სუსტი ხარ და დავუფიქრდი აი ამ სუსტ ადგილს, აი ამ სუსტ მხარეს, შენ უნდა გაძლიერდე, მიგანიშნათ თქვენ სამყარომ ასეთნაირად. მოკლედ თქვენთვის გაიშალა ესეთი წრიული ტარო, რაიდერ ვეითის ტარო. ძალიან ძალიან კარგი ინფორმაცია მოგაწოდათ. როგორი ბედნიერება ჩანს მომავლიდან, რაც თქვენ არიცით. აი ესეთი ინფორმაცია იყო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ ინფორმაციის სანაცვლოდ, ვიდეოს ქვემოთ დააწკაბეთ, დალაიქეთ. დალაიქეთ, ასე ვთქვათ. ეს დალაიქება, ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის პირადად, როგორც აი ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, რომ იმუშავოს ამ ინფორმაციამ. ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამყებისთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ, რომ ყოველ დღე აი ასეთნაირად გაგიშალოთ, სრულიად უსასყიდლოდ ტარო და მოგაწოდოთ ესეთ ინფორმაციები და რა თქმა უნდა ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის არის აუცილებელი თქვენი ყოველი მოწონება ვიდეოს ქვემოთ. დიდი მადლობა, რომ მიყურებდით, დიდი მადლობა, რომ მისმენდით, დიდი მადლობა თქვენ, ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი და დიდი მადლობა თქვენ, ვისაც
სურვილი გაქვთ რომ ეხლა გამოიწეროთ და ვისაც სურვილი გაუჩნდა რომ ეხლა გამოიწეროთ. დიდი მადლობა თქვენ ყველას. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.